გააქვს ამბიცია გახდე ჟურნალისტი. ისწავლო კამერასთან მუშაობა. ჩვენ დაგეხმარებით გახდე პროფესიონალი. დარეკეთ ახლავე ეკრანზე მითითებულ ნომერზე ან ეწვიეთ საიტს incognito.tv.gr. მოგესალმებით, მე მესამე კურსის ახსაზრდელი ნინო შაკარაშვილი. ახლა ჩვენ ვიმყოფებით რაბატში. პოეტისთვის ლექსის დაწერა, კომპოზიტორისთვის მუსიკის შექმნა, ხოლო ხატვარისთვის ნამუშევრის შესრულება. რა სიამოვნებას არიჭევს ხატვარს სტილოზე მუშაობა და რამდენად შემოტევადია თქვენი საქმიანობა? სიამოვნებაში ხატვა თავისთავად რთულია ყველა პროფესია. იქნებს ხატვა ერთთან აგაქვს და აღიქვა ისე ლამაზად, კოლორიტულად, ისე უნდა გადმოს, ისე უნდა მიაწოდო ბავშვს. მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი სიამოვნებაა. რამდენი ხანია რაც პედაგოგად მუშაობს და რა სირთულებთან არის დაკავშირებული ბავშვებთან მუშაობა? პედაგოგად 30 წელია მუშაობ და ფული არის, რა თქმა უნდა, მაგრამ педагогма, там было педагогма и сам намекил. Да, штавиш я полки, сейчас мы гиყოდეს პირველში ბავშვი. ასე რომ მე მომწონს ჩემი პროფესია. შენ სახელე? ლუკა. ლუკა, გიყვარს ხატვა? რა არის ხატვა შენთვის? სიამოვნებას განიცდის ლუკა. რას განიცდი ხატვის დროს? შეიძლება ხატავ ხოლმე? თითქმისო. რამდენი წელია ცხადავ? ლანა. მადლობა. ლუკა არის ძალიან კარგი მოსწავლე, თითქმის სულ ხატავს პატარაობიდანვე და ლუკას განტვირთვა ყოველდღიური სტრესისაგან არის ხატვა. სულ ხატავს, სულ. ჩვენ ძალიან გვიყვარს ლუკა. ძალიან კარგი ბავშვი. სიმართლეს გეტყვით, ახრთოვანდი და ვერ შევიკავე თავი, რომ ინტერვიუ არ ჩავმართო. მაინტერესებს, რამდენი წელი არ დადიხართ სამხატვრო სკოლაში და რა არის ზოგადად თქვენთვის ხატვა? 5 წელია დავდივარ. დავი ძალიან მიყვარს და ჩემი სფეროა. ხატვის გარეშე არა მგონია რამე სამომავლო. რა ვერ შევეშვები და რო ახალდადე არ ვიცი. მე 6 წელია დავდივარ ხატვაზე, ძალიან მიყვარს ხატვა. აი, არა. და როისავა. მინდა რომ გავყვება ბოლომდე ხატვას და გამოვიდე ხატვარი. პოეტი თავისი ლექსით, კომპოზიტორი თავისი მუსიკით, ხოლო ხატვარი თავისი ნამუშევრით გამოხატავს საკუთარ თავს. რა არის თქვენთვის ხატო და რა სიზნელებთან არის დაკავშირებული რაღაც ნამუშევრის შესრულება? რა არის ხატო შენთვის, რას გამოხატავ შენ ნახატში? გარემო აღწერს ჩემს ხასიათს და ჩემს პიროვნებას და ნუ ყველაფერს რაც მე ვარ და ნუ გადამაქვს ეს ხასიათი და ყველაფერი ტილოზე. ასეთ ჩემი თვალით ხედავ ბუნებაში, ძალიან მომწონს და მინდა რომ ეს ყველაფერი გადმოიტანო ჩემი ემოციებით და ყველაფერი. მარიამ, ამ ნახატმა ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მაინტერესებს, რაზე ფიქრობდი, როცა ამას ხატავდი და რა ჩადე ამ ნახატში?
ფიქრობ მიყვარს ბუნება, ცხოველები და ეს გავაერთიანე და ჩავდე ის რაც მიყვარს ცხოველებიც და ბუნებაც ერთმანეთზე. შენი მოცეკვავე გოგონა ძალიან ლამაზი და საინტერესოა. შენ რა ჩადე ამახაჩი? მე ჩავდე ჩემი წარმოსახვით მიყვარცეკვა და ჩემი სურვილი იყო დამეხატა მოცეკვავე და გადმოვეცი ემოციებით მოცეკვავე გოგო. რა ჩადე ამ ნახატში, როცა ამას ხატავდი, რაზე ფიქრობ? როდესაც ეს ნახატი მე დავინახე, ისეთი შთაბეჭდილება დავჭირე შენზე, რომ ძალიან ღრმა პიროვნება ხარ და ფიქრებთან ცითი ძალიან კარგი ნახატი შექმნილი. და რა ჩადე? ჩავდე ის სიყვარული, რაც ცხოველებზე და ბუნებაზე მაქვს და მინდოდა, რომ ეს ყველას დაინახა და იგივე ეგრძნოთ, რაც მე ვგრძნობ ამ ნახატში და ხატვის დროს. ბავშვთან მუშაობა რა შეასწავლით და რა კომიტეტს გაკეთებით დღევანდელ ფესტივალზე? მე ვარ კომპოზიციის მასწავლებელი. ჩვენ სკოლაში ძალიან ბევრი ბავშვი სწავლობს და ახლობით 15 ბავშვამდე. რაც ნიჭიერი მასწავლებელი ქონს ბევრი. ბევრს არ აქვს ნიჭი და მონაცემები, მაგრამ იმდენად უყვართ ხატვა, რომ მოდიან და მუშაობენ. რაც კარგი ბავშვები არიან, ფერის გრძნობა კარგი აქვთ. დავაბავით. აი თქვენ თვითონ თქვენი თვალით ნახეთ დღეს ბავშვებმა როგორი მუშაობა რა შეასრულეს. ნამუშევრებიც ჩამოიტანეს, თავიანთი გამოფინეს. თვითონაც კმაყოფილები არიან ბავშვები, გახარებულები არიან და გახარებულები მივდივართ თქვენც აი ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით. თუ ყოლეთ განსაკუთრებული მოსწავლე, რომელმაც შემდგომში დიდ წარმატებას მიაღწია? მარიამ ჯოჯოა მინუტე შერვაშვილი, რომელიც ხშირად გებულობენ გამოფენებში მონაწილეობას სამპრეზიდენტის კარებში. აქ ნანახი მხატვრებიდან რამდენიმე გამოვარჩიეთ და ინტერვიუც ჩავწერეთ, მაგრამ ჩვენი ყურადღება მხატმწერმა ბიჭუნამაც მიიპყრო. შენი დაწერილი ხატებიდან გამოვარჩევდი ამ ხატს. რამდენი ხანია ხატ წერაზე დადიხარ და რა გრძნობა შენთვის, როდესაც წერ ხატს? ჩემთვის ის გრძნობა, რომ ხატს როცა წერ, მე ზოგადად კავშირი მაქვს ღმერთთან და ასევე მე დავდივარ დაახლოებით მეორე წელია ხატ წერას. ასევე დამოკიდებულება მაქვს ხანთან, რომ ხატის დაწერის წინ აუცილებლად კითხულობ ლოცვას, რადგან მე ჩინებურად გამოხატო ვიფლისა და ამ წმინდანების სახე. რამდენად დიდი პასუხისგებლობაა ხატმწერებისთვის, როდესაც წმინდანის სახე უნდა გადაიტანო ხატზე? ეს არის, რომ ხატმწერმა გადაიტანოს ხატი ზუსტად ისე, როგორც არის ხატზე. ეს არის ზუსტი, ასე ვთქვათ, გადაკოპირება, ანუ გადახატვა, რადგან არ შეიძლება ზეპირად ხატის დაწერა და ეს იქნება ჩემი პასუხი. კი ბატონო, მადლობა ძალიან დიდი. სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა და რასთავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. სურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველს. მაშინ დაგვიკავშირდეთ 599 15 65 25 598 65 25.